ვაკეთებთ ChatGPT-ს უცნაურ დავალებებს ბათუმში. მოკლედ წესები მარტივია. ვართ სამი ადამიანი, მე, სოფიო და საბა. ეხლა მივწერთ ChatGPT-ს, რომ მოგვცეს რაიმე დავალება და რაც არ უნდა მოგვცეს, პირდაპირ ვაკეთებთ. მოკლედ ამოგვივიდა შემდეგი დავალება, ნიკა უნდა მივიდეს უცხო ადამიანთან. მაინდა-მაინც მე? ხო, და უნდა უთხრას, შეგიძლიათ დამიმტკიცოთ, რომ რეალურად აქ ვარ. რაო? ეს ძალიან დებილობაა რა. მიდი, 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 მიდი. ძმა, რა უნდა გავაკეთო? ძმა, რას მაკეთებინებთ რა? თქვენც მოგიწევთ იცოდე და დაგერხევათ მერე. ძმა, გამომართე, ქართველი ხარ? შეგიძლია დამიმტკიცო, აქ რეალურად ვარ თუ არა? როგორ დამიმტკიცებ რეალურად აქ ვარ თუ არა? არ ვიცი. არც მე არ ვიცი და იქნებ დამეხმარო კი ხარ ძმა. როგორ დამიმტკიცებ რომ აქ ვარ რეალურად? ანუ როგორ? გაიხარე ძმა, გაიხარე, მადლობა. ძალიან შემსხვა, მაგრამ მე ჩემ ჩელენჯს თავი გავართვი. მოკლედ, დამიფასე და არ დაგავიწყდეთ გვერდის გამოწერა და მომავალ ჩელენჯამდე წავედით.